მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და ჩემი ძმა ვიღებთ 89 ღამეს გადარჩენას. გამარჯობათ, გამარჯობათ. რამდენი შედიან? წამო, წამო, ორი კაცი, მოდი, მოდი, მოდი. ქმნი. მინდა. დავ დავიწყე. წინაზე წეღან ვიდეოს ვიღებდით და ხო უცბად გაგვითიშა და მაგარი ისინი მაგარი ლუთები ავიღეთ რა, დაიმონდის ის მქონდა მე ალიენ არმორ იმენა და ბიჭო, ცოტა ხან გავედით რა, დაგვიძახეს ბიჭო და მოვედით და მკვდრები არავინ, თურმე მაგ ღამით გვიტევდნენ. სანამ ოცხეს არ ვიმოვაგროვებთ, იქამდე არ campfire-ს არ ოცხეს არა ბიჭო, 23 ის კაი, შენ უკვე 20 მოაგროვე, იმიტომ რომ სამი მოვაგროვე და დავკრაფტე მაპი. პირველი რაც უნდა ქნა არის მაპის დაკრაფტვა. რო რამე ბიჭო, campfire-ი და შენ აკრიფე ხოლმე ბიჭო, campfire-ი ჩაგვიქრეს, აი ესე რომ ამოძვრე, აი ეგ დადგე, ის მონსტრი ვერაფერს ვერ გიზამს. ჩეთილი. ყველაფერი ვიცი. მე რო ვჭრი შენ აკრიფე, ოკეი? მე კაცი ვარ თუ პრო. ოპა, ქვალი. ქვალს ავიღებ სწორ. აი მეც ავიღებ რაღაც იმას, მე რომ მაქვს რაღაცები. ე, არა, პროპკა გამომიყვანა. პროპკა. რამდენი ხეა ვნახოთ მერე. ბიჭო, კომპიუტერით აი ვინც თამაშობთ, აი კომენტარებში დამიწერეთ სირბილი როგორ არის ბიჭო? იმენა გუშინ ვთამაშობდი კომპიუტერით და სირბილი როგორ არის ჩემი 15 ხე გვაქვს ცოტა. მიდი ერთი მოჭერე და ეგა. მე ბანები საკვნო ბანიფოტებისთვის. ხო იცი მე რა ლაქი ვარ? ბანიფოტს რა მალე აგდებს. ჯერჯერობით სირბილი არ გამოვიყენოთ ჩვენ რა. არ ვიყენებ, თორე მერე ის შიმშილს სწრაფად იმას. თან ხეებს ავჭრი რა გზად. ყველა ხე აიღე რაც მომჭერი? კი. ე ორი ხე დააგდო მარტო, მესამე წაიღო. სამს არ აგდებს სულ. რამდენი ხეა? 21. ოპა, ბანიფუტი. ახო სწორ. ბიჭო, ეხა ცეცხლი მოვუკიდოთ. აი, ან სწორს აჯვება და მე სწორს, სწორ, სწორ. აქ ცეცხლს თან დავყრი. დავაი, ლოგინს კრაფტავ და მერე ცეცხლს ვანთებთ. აჰა, ლოგი ისო ცეცხლს ვანთებთ. ანდრაგ, ანდრაგ. უი, ბანიფუტი შენც დააგდე თუ ეს მე დავაგდე? ეს შენ დააგდე. აა, ხო და ჩემია შე გამო მე ბანიფუტებს. ბანიფუტებს. რა? ეძებ? კაი ჩემო ძმო, შენ თუ ეძებ? კაი. ბიჭო, შენ თეთო ხეები გვჭირდება ხო? მე ბანიებს ვეძებ რა. გადავიდეთ. ე ბანიფუტი, ბანიფუტი, გაგიჭეში ტრეკის ბროჭში. ფ ფ ფ ფ. ანდრაგ და აი ეს საჭმელზე აუ ამას ახლა მოვუწვავ ჯიგარს. დავიდე დავიდე და ეგენა ბიჭო ფიშჩარა. ვინ იყო? ქეშაჯია მაჩვია? ბოლტები გვინდა ეხა ხუთი ცა. ბოლტები კი არა ბიჭო რა, ერთი გვინდა, ხე გვინდა ხუთი ცალი. Fishing rod. დავაი ისევ ზავ. მოგზაურობ გუშინ მოაუ მალე რა. ე აქ კიდე ერთი ხე მაქვს მე. მოვჭერი. მოჯვი, მოჯვი. ეხლა ფრთხილად დავასტოპე არ გაგვითიშოს. დაგიბრუნდით მეგობრებო. ჩემი ძმა იყო ამოსული რა აქ და ეს შენც გავხსენით? ხელს გვიშლია. მე კი. არა, მგონი არ გავიხსნი, ანდრია. მე გავხსენე ძმა. მაშინ კაი, მე ავალ და მე გავხსნით, რა მე კაი ვლეწ. სფეარი თამად დავწყოთ, დღესო ბავშვი. აუ მოდი ჯერ ესენი დავამარცხო და მერე წავიდეთ. იქ. წაი, მოდი. 1 10 30. ა რა საგე რევოლვერი დავწყო ბიჭო. აა, იობანა მომწვი. გამო. აი ჰა. შუტ. მიდი დაარტყი მაგას აღარ დახარჯო. დავაი ესენი ოპა, მიდი. გვაქვს, მიდი, სწორ, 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 სწორ. მიდი აიღე ეგ. აი ეს აიღე. აა, მოიტო, მოიტო, მოიტო. მოიტო, ერთი გამოიწვიე. კიდე ერთი. სხვას გაარტყა. კიდე ერთიო. ბიჭო, ერთ აუ, აუ, გამოიწვი, გამოიწვი. ანუ ერთი გაარტყი მეთქი კიდე, რომ ლეწო მეთქი. შენ საქმეში ადგილი დაიტოვე. გელისის აღარ გვინდა ვოლი, ჩვენ ორნი ვართ მაინც. მე აღარა მაქვს ადგილი. თუ რამეა ბავშვი შენ აიყვანე. აიყვანე ბავშვი. კაი, მაინც ცოტა ბანდიჯი. Take. წავედი ეხა წავალ, ეხა შევწვავ. რამდენი გაქვს ადგილი? აი ნახე ეს ხორცებიც აიღე. ძალიან დაგვჭირდება. ძმა, კიდე სიტბოქსები რა. აი არ მაინტერესებს რა. მაგთია შივა. აა სიტბოქსი არ გვინდა, აი ეს ხორცები აიღე, მოდი. აქ რო ყრია. ყველას ავიღებ ძმა იმხელა ადგილი მაქვს. წავიდე გუც საკიდან ყველაფერს გადავყრე ეგრევე იმაში. ხორცები მიყრია მარტო. კაი, დღეს ბიჭო გვიტევენ ე? ეს ხო. სწორ. ბიჭო, ის იმენა რა ვერ მოვიდა ის. დავუთრეიდო. კაი ანდრია, ნუ ღამალო მაგას, აგერ ნახე მეც რა მაქვს უკვე. 8 8 უკვე ყველაფერი მაქვს, აღარ მაქვს. ერთი ალბათ იმას ავიღებ, ბრონზს და ეგეთია. გოლდექსი არა, მე გულდექსი მინდა. მოიცა, იმ ტიპი ის კიდე აუ მე ხალხო ხო იცით რა ბედი მაქვს? ერთხელ ვიპოვე ის რაღაც გოლდისა, რაღაც გოლდის ფერის იყო რა ჩესტი და ჯაიანტ საქი იმას მიიქნა. მოემზადე რევოლვერი გაამზადე. შორ დავლეწავ მე. არა, ვერ კვა. მე შორ დავლეწავ, შენ დააკარე. დააკარე. ხო, დავაკრავ სტიკერებს. ე, სად მივდიხარ ბიჭო, ეხლა მე უნდა მაბრძოლო. საიდან რომელი მხრიდან, რომელი მხრიდან მოვდით თქვენ მაგ? ხეში ვარ მე ძმა. რომელიდან, რომლიდან? ვაკონტროლოთ, ვაკონტროლოთ. რამდენი ტყვია გაქვს? 14 ტყვია მაქვს და 6 მიუმატე 14 რამდენი? კაი ძმა, ჩემზე მეტი გქონია ტო. მე 10 მაქვს. აჰა, მოვიდი, მოდი აქედან. უკრიდან. ეს მოკვდა. ქოინები? იყო? ჰა? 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 ქოინები სადაა? ქოინები არ დავიდე და არც ისა კრის. აი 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 ერთი ცოცხალია. მე შენ მუტე გამჯელო. აჰა, всё. აჰა, თეიქ. ეი, რევოლვერი შენია. ძმა, შენზე ცოტა ტყვიები მემართე ძმა. ეს. გათენდება და მეორე ბაღანა? არა, ჯერ ესენი გადავცვალო. სირბილი არ გვინდა ასეთ დროს მეთქი ანდრია. რამოცა სირბილი იმოფშილდება, მაგრამ ბაღანა ამ იმას წვიმამ გამაბრაზებ და ტკაცან ეგრევე, ტკაცან ეგრევე. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. აი, გადაიღო წვიმამ და ხეები მოვჭრა და მერე წავიდეთ. აგვიქნა მალე მორჩი შენი დედა იმო. აი, ე აგინებ და მორჩ შენ ვაყო. ე, ნახე მე რა ვიცი შენ არ იცი. ქართველებზე მუშაობს ეს მარტო ბიჭო. ოპა, მოვიდა. მოვიდა ეგ ნაცვალე. სად დაიკარგე შენ დამპალო რა იყო იმ მგელმა შენ გაშლი რა. რომელიც შენ დაიკარგე. ო, რევოლვერ M6 X rounds. სპეარი. აუ. ნაკლე არის. კიდე წვიმას შენი პირი ადგილი აღარა მაქვს ძმა. აუ ამ ფიშინგ როდს აი აქ დავაგდოთ რო. და რომ მოგდაფრთხილდება მერე გამოვიყენებ თორე ადგილი აღარ. ნახე როგორ გვიყურებენ ეს ჭორიკანა ისინი. ეგრევე იმასთან მიდიოდნენ მოეყოლათ რა შვებით ესე ესე. დავა ეხა გინდა მეორე არა დავა ბიჭო, ორ გუდექსის ფიარი თუ ორ ძმას ფიარი და ისინი მაგ გუდექს. იასენია გუდექს. ახლა ალფა თან ალფა ვოლფებთან აუ აწვიმდა ისევ ბიჭო. ჩაგვიქრა ძმა. მოე ბენზინი ხო მქონდა, ქოალი ხო მქონდა ძმა. სად არის? სად არის? სად არის? თან ბანი დავაი აქ შევდოთ ბანი ხუთი. მოდი თქვენი ნაბიჯარი ბოზები. ვახ, რატო ისვის თვითონ თო არ ამიღიან და ისროლა. ანდრია მოგჯვა. აუ წვიმა თუ არ გადაიღო, თამაშს დაუბანავ ძმა. დაუბან იმენა თამაშს. კარგად წაუსმი საფანს, ოღონდ ჩვეულებრივ საფანს არა ძმა, ძაღლის საფანს. აი გითხარი ძმა, ეგრე აქ შევარდი, თორე რეებია ნახო. შეშინდა. ეს რეებია. ძმა, მანდ კრაფტავ. ორებანი ფუტით კრაფტავ რაღაც ყურს ასმენებს. Arctic Fox-იო. როჯე ფოქსიო. ეგ არ მანდ ფოქსები რო არიან მაგათი ის უნდა ტყავი. მე ეგ დამიკრაფტავ სამ იმათ. ძალიან მალე ვიყინები რაღაც რა და ცოტა გავტკბე. იმიტომ საბა რომ ის არა გაქვს, არაფერი არა გაქვს, არც. ეხლა ნახე, უცბად, უცბად. სტოპ. სტოპ. ვახ, უკვე მომიჭიდე, არ უყურე. სტოპ. სტოპ, ეხლა გავტვე. იზიზე, იზიზე, ძალიან მარტივი, ძალიან მარტივი. გვევიდე, გვევიდე, გვევიდე. დამეხმარე ძმა. მოვედი ბრატ, უკვე მოვდივარ. ხეები აქ მოვჭერი ძმა, არტიკული ხეები მომაქვს მე, შე შეგვეძახ. ხეები ბლომად მომაქვს ეხა მე. გზად სულ ვჭრი. სულ ჭრი ძმა, ეხა მოჭერი პირველი ხე რაც დაგინოა. აბა აქ ნახე. აი, ეგ ნახე აქ რა ყრია. გზად რაც მხვდება მეთქი ვჭრი ხო ბიჭო. ბიჭო ესენი საპლინგები აიღე. ხო, რა ადგილი აღარა მაქვს. მე მაქვს სამაგერად მაინც. აუ გაქრა ეს ტიპი. სო, სო, მოდი, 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 მოდი. უშენაბ. მოდი, ოპა, ოპა, მიდი, აფრინდი, აფრინდი. ვა, მე ვთქვი აფრინდებოდა და ბუმბულს დამიგდებდა ტყა. სადა ხარ? მოგიყნა ეხლა, მოდი აქ. არ დააგდო. ბუმბული რატო არ დააგდო? მოდი აქ. მაგ რომ. ეხლა ის არ მოვიდეს ბიჭო, ჩემი ხმა. აქ ძმა ვინ რა უნდა მიყოს და აუ ხეთქა მაგასიებულ თავები. მე ძმა სტაფილოებს ავჭამ ვერ განიხილავ. ნიჩო ძმა ეს კი დას დას დას. სტაფილოები ჭამ რო უფასოა. და მიზდება, მოვალ მომსწრი და შემანათებ შეკვლეებში. აუ ბიჭო ცოტა იმე. ჩემი ეს სტაფილო რაღაც ძალიან მიეჩვია ჩემი კაცი ამ სტაფილოებს და რაღაც არ მოვასწრო. გზას ვხდებო ბიჭო სტაფილო და ყველაფერი გავ. ო ეს დაკრაფტე. ო. ო. კიდე მეორეს დავკრაფტავ ეხა. მოიცა რა არის ერთი ხო? ერთი ხე მოიტა ბრატ. იგივე ადგილას უნდა დაკრაფტო რა, ხო ხვდები? შედებილო მან რო არ წასულიყავი აგერ არა გაქვს? არ ვიცი. მე ჩაყარე. ქორწა მაგარი მაგარი ის ვიცი ჰაკობა მეც ვიცი. ვიყიდე. აი ესე გააკეთე. იგივე ადგილას. არა. იგივე ადგილას შეგიძლია. ბიჭო, ესე შეგელო კიდე აი ესე გაგიკეთებინა და ლამაზად იქნებოდა. ეხა თვითონ გაიზრდებია. აუ რა ლაყი ხარ? შედებილო, შენც არ იცი და ჩუმად. მე ვიცი ძმა. ერთ ადგილას რო დგავ, ადგილს ბევრს არ იკავებს. You are hungry. დებილო. შია. დავაი. არ დავჭამე ყველაფერი. დავაი, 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 ბაღანა გადავარჩი. მაიცა სადა? ის სადა? ბაღანა მიდი, ნახე. გამომყევი. მოვდივარ. მოიცა, მოიცა, ჯერ იმათთანაც ხო უნდა შეგვეტია. ოპა. ვერ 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 ამაო. ეხლა ჩემზე მეტი შენ გაქვს შეშფოთება. რა ეხლა ბათვები გაქვს მოდი. ქოალი აიღე მე. ოპა, ოპა, ბორბალი. ბორბალი, ოპა, კაია ბორბალი. ძმა, აქეთ კი რაღაც რაც უფრო სიღრმეში შედიხარ, მით უფრო კაი ლუთი. ოპა, მაღაზია. შევედი, შევედი. კაია, კაი, აჰა, ეს აქ არის ტყვიები, ემო. მომგელი ამ ეგიდან, მოდი. აიღე, რე ვერ ვერ სტორ, სტორ. ეს სიდბოქსი წამოვიღო, არ გვინდა. არა, ეს თართი თანდერ. აუ, ჩაგვიქრა და რაღა აზრი აქვს. მოდი საჭმელები წავიღოთ უცბად რა. ქვალები მაქვს, ე? კაია. სახლში წავიდე და ხვალი გადავარჩიე მგონი, აი ეგრე აღარ მაქვს, ამ წვიმამ მე რამდენად უნდა დაიწყოს. ადგილი აღარ მაქვს. სვეტში. აჰა, მომაქვს. აჰა, რევოლვერი ამოუები, აიღე მანდ მაღაზიაში რო იყო. აა, რევოლვერიც მომაქვს, მაგრამ რა გვინდა ხა. ოპა, ბენზინი ვიპოვე. კაია, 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 წამო, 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 ჩაგვიქრა აი. ახ ორი მგელი მომძრეს. დაიკიდე, მოდი. აა, ყველა მგელი მე მომძრეს, რაც სერვერშია. სინამდვილეში არავინ არ მომძრებს. ხა ხა. ძმა ბაზაზე დამეცა ისა, თორ, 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 თორ. ე ძმა, შემთხვევით. კი. გაქრა ძმა. აქ შემთხვევით კინა დამივარ და გაქრა. ბორბალი ხო არა? არა, მეორე რადიო. ბიჭო, მე რამდენად უნდა მე დამეცა. დამეცეს? ე მენა მე დამეცა. რა შენ დაგეცა, აბა ჩემ სიცოცხლეს შეხედე. აბა ჩემსაც შეხედე. ერთ ეს სიდბოქსი მე ავიღო რა. იმაში შევდივარ ძმა. სიდბოქსი და ფელი ეს აუ ითევზავოთ. აა ტყუილი კი არა. მიდი ხეები მოჭერი. შია. ამისა მოგდებას რაღა უნდა. მე ხეებს ავჭერ, შენ ითევზავე მინდა. ოპა! მე მგონი ყველაზე მაგარი თევზია ისო. შია. ვაშლები. მე გაქრა. აგერ არ დავდე? აგერ, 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 მე შენ და. დავაი, მოდი. მოდი. აჰა, ძმა. აი იმას გჩუქნი, ე? აი იმას გჩუქნი. მოდი აქ. საბა. მოდი. მოდი რა. აი იმას გჩუქნი. აი წინ დამიდექი. რა. წინ აი იმას გჩუქნი ძმა. აი ეს დიდი ჩემია. უფ. ნახე რა მხელაა. მთავარია მიმატოს მე. როცა გაჩვენ სად არის მეც მოვინიშნო რო. კაი იყო, კაი. აი იქითკენ არის რა. იქითკენ. ასასი. მგონი შემდეგი ლეველი დაგვჭირდება. ხო და ხეები მოჭერი რას მიყურებ გენიოსო? რას ელოდები მთელი ბიჭო? ექვსი ხე მოვჭერე ეხლა. რამდენი ერთ ადგილას ექვსი ხე იყო რა. რამდენი მოგიჭერა? სირბილი აქ არ დავინახე ბაზაზე. მე ბოდიში იქ ვარ. ანდრია რა ყლე ხარ რა. რას მიკეთებ? ხეებს ავჭერი ძმა, რას გიკეთებ? ანუ თუმ რას არ იცი. მიკეთებ? ვახ ვახ ანუ რას ვახ ვახ მიკეთებ? მერბინება ტო რაღაცნაირად თავისი ვახ ვახ თავისი დარბ რამდენი ძმა აუ რა დებილობას აკეთებ ძმა მე ვიცი მაგის გაკეთება წესიურად. ბავშვები არ ჩავთვალოთ აქ, ბავშვებს არ ვავლებთ. რა? ბავშვებს არ ვავლებთ. რატო ბიჭო პირ? აი ესე წამოწვა. ბიჭო აი იმას რა მოავლებ? ამას რა აი ეს რატო აჰა კაი. რა გინდა რა, წავედით ბავშვთან. ლექნა მაგას. წავედით ბავშვთან. რასანია ტა? მე ნეიტრალზე ვარ რა მე. წიწაკა გავაძრო ეხა. წიწაკები ჯერ არ გაზრდი რა. კაი სპენ. ბიჭო გარედან უნდა მოავლო ბავშვს ე. კაი საითკენ არის მოვდივარ. ოპა, სასახლე გავაძრე. ოპა, მა არა, დღეს არ მივდივარ. არა ძმა, არ შეხვიდე. მე ვიცი. კრიშიდან იქ შემილია შეძრომა ის მწვანე ჯემებს და მაგ წითელ ჯემებს ვიშოვით. მეგობრებო, აი ეს თაკობა თუ იცით? მოდი, გავაძრე. არა, ჯერ არა. როგორ უნდა შეხვიდე? აი ეგ. აი. ცოდე. გამოყვები. ვა, რა დამემართა. ეხლა ნახე მე ავალ და შენ ვერა. ავედი შე დებილო. იცოდე, აი ეგ ვიზომ მაშინ. შედებილო, გვერდით ესე ხო ახვალ და ზემოთ ქვემოთ წადი და დაკეცე შედებილო ეს და ეს იმას ქენი, ეს ესე და არა გაქვს შენ ეგეთი სეტინგი დაყენებული მე მაქვს. ოი, ეგ მანდ უნდა ავიდე კიდე, აი. ნახე ხა, აი ეგ ნახე ფან შესასვლელია მეგობრებო. კაი, მე მიყურეს აბა. ან არ მიყურო, არ მოკვდი. აი ჩუმად შესვლა შეგიძლია? იდი, აჰა, ეგა. ჩუმად შესვლა. ე მეც მინდა ეგ. შენ როგორ მაგის გარეშე გაგიშვებ? მეგობრებო, ვინც იცოდით აი ეს აკობა დაწერთ კომენტარებში. მოვედი ბრატ. არ იხსნება. ეს წესით უნდა, აუ, ინტერნეტი იჭედავს მე მგონი. აუ, ჩამოვარდი ვაფშე ეგ სიამო. საბა, ამას შეხედე. ამას შეხედე, რეიბია აქა. მოიცა ბიჭო. ნახე რა ჩიტია რა მაგარი. Warhungry დავიკიდოთ. ბიჭო, რატო არ იხსნება ეს? ალბათ უნდა დახურო და მაშინ გაიხსნება. ძმა, რატო? დაიკიდე რა. მთავარია რაც გვინდოდა ყველაზე მთავარი ეგ გავხსენით. მეც მოვდივარ რომ მეც ავიღო რაღაცეები. ბიჭო, მოიცა გუდსაკი უნდა ავიღო და სწორ, აჰა, შემოვედი. ბიჭო, მშია, მე მოვკვდები. სწორ. რატო არ იღება? არ ვიცი, კაი, მერე მოვიდეთ. კაი, 10 წამში. შესტია. მიდი. არ იხსნება, რატო? აბა ეგენი წამოიღე. ეგენი არა, მეორე უკან რო გაქვს. უკან ეს რეები. უკან! ო, გამოვედი. მოვდივარ. ძმა, რატო არ იხსნებოდა? წესით უნდა იხსნებოდეს ძმა, მე კი გამიხარა. ვაი, მე ვკვდები, ვკვდები. სიცოცხლის კლება იწყებს. არ დაუწყია, მაგრამ მალე დაიწყებს. დაიწყო. ით ქორნი ვჭამე. აუ, ეს მომსდევს. ადრეა ჩვენთან მოვიყვან და დავცხოთ. რას? მაინც მოვიდა ძმა. მოვიღადავე და მართლა მოვიდა. მოდი, აქ ვერ შემოხვალ შენ. ო, შემოვიდა. აი ეგრე გვაქვს. ეგ ჩემი ნაშოვნია ეხა. აუ შენ. არ დაგაცდი. მოინდომა ტიპმა. გო, ჯვიში ხო არ? მოიცა ბრატ. კაი, მაგ შენობაში გინდა შევიდეთ? არა ძმა, ჯერ არა, ე. გაიბაგა. მოიცა მაინც. რა გაიბაგა? ახ, ახ, როგორ ანდრი, აუ, ანდრია მოგიტან ჯიგარი. ნეტა როგორ გაიბაგა? ვა, ვეღარ ავიღე. შევწვათ, მოდი ეს. იცი, აჰა, შევწვათ. აი ესე იყოს რა. შეიბრაზოს. რაც გაგიხედი თავი ძმა ტრაქში გაგიკეთებ აი იმის პია. ბავშვი რას უყურებთ? ო, შენც იცი კი, ოპ. ჰა, giant sack, rifle, strong flashlight. აუ ბიჭო, აუ რომელი? აი ეს ბიჭო ორ არა მაქვს ტყვიები. მოგცემს ტყვიებსაც. ორ ტყვიაში მოკლავს ალფა ვოლფს აი ეს. მოგიტან ჯიგა, აიდა ბრატ მაშინ. Rifle, რევოლვერის წინ. დავაი, რა დავაგდოთ? ოპა, რამდენი ტყვია? ერთი ტყვია. რა მაგარია? იპოვე, არა უშავს, ყვითელი ტყვიებია მაგის. Rain and Thunder, იდი ნა. დავაი, წავიდა ბაღანასთან. ბაღანასთან მიდიხარ? ჰმ. მოვედი მე. მივდივარ უკვე, მივდივარ, მივედი, სად ხარ შე? მე მივედი. შე ბიჭო, კარგი, გამიჭიდო. რაიფლ ტყვიებს რო გააძროხ, მე მომეცი. ო, სახლი. ამ სახლში ხარ? ვა, ალფა ვოლფი. შე დებილო. ო, მიდი რევოლვერი დაცხე, უკან მივსდევ. ერთიც. მეგა. საჭმელებს ვიღებთ. მიდი აიღე. წავიდა. ძმა, აქ რა არის? ვაფშე სხვანაირ თევზები დაცურა თუ რა. მიდი, ასხე. ერთ ცალს. მე ვეღარ გავარტყი. ყველა ცილა რა ყველა. მოდი, მოდი, მოდი. ოი, შენი ავიხილე, არ მაინტერესებს. ვახ, ვაფშე სხვა ალფა ვოლფი მაქვს. გამოიქეცი იქ. შენა გეკიდა, შე დებილო. მოდი, მოდი, მოდი. აუ, ვერ გამო. აი, ალფა ვოლფის ის დააგდო, აიღე შენ. აუ, მოგიჯვი პირში. მიდი, ამიღე და საჭმელები აიღე. დებილო, მოკვდი! თანდერი დამეხცა, იო. ყველაფერი დაყარა. აუ, ანდრია, აიღე რა, first person-ით ნუ ხარ. საჭმელები აიღე ყველაფერი, ანდრია. ეხა მორჩა, მაი, მე რატო გადამეკიდე ღმერთო ჩემო რა. მიდი ყველაფერი და წავედით რა, მერე გადავარჩინოთ, ხო? მე მგონი ძმა ჯადო გადევს. აუ, ვეღარ გადავარჩინით ესე მეორე ბავშვი იმენად. ზემოდან კაცო, რა შვები? ისავე. ბენდეჯი სადმე ჩესტი არის, ბენდეჯი რო აიღო. აი ცა მოუძებნი რა. აი ეს სახლი არ გაგვილუთავს. გავლოდეთ. ჩესტები საით არის? მოუძებნი. კაი შენ აქ დაგაგდებ და მოუძებნი რა მე. აუ, იმ ქალთან რო იყი, აი ერთი სახლი არ გაგვილუთია. ჩაყარე იქ ყველაფერი. ეხა მიდი რა საშვები? საჭმელები მაქვს. საჭმელები იქ fire camp-თან ჩამაყარე რა. თან შეიწვება საჭმელები. ეს გადმოვარდები და გადაუსვალე იმ კის ეხა. იმ ტიპს ბენდიჯიც უმოცემს. არა, არა, არ მომცემ, კაი, წავიდა. აი ცოტა. აუ, ისინი მოდიან, ანდრია. მოემზადე. იმაზე ადი, ხეზე ადი რამე ქენიტო. რევოლვერის ტყვიები დაგიყარო? ვერ არ მინდა მაგ, ბევრი მაქვს, არა მაქვს. ისინი მოდიან, აძვერი, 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 აძვერი. ვა, შენ რამდენი ხართ თქვენი დედები შევეცი მე. კაია. ჩემთან 1 2 3 4 5, ხუთნი არიან. ერთი გამოიწვიე, რომელიმე. კაი ხარ? ო, დაგინახა ორმა. ორმა დაგინახა. ტყვიები აღარა გაქვს ფრთხილად. ე არი. ი ძმა. დროპ, დროპ. აი! იოუ! მოიყვანე და აიღე უცბად. უცბად მოიყვანე და აიღე. თეიქ, აუ არა, ისიც მოვიდა. შედებილო, რატო გამოძრავდი? გაშულიყავი შორს და გაჩერებულიყავი. Campfire-ში შედი და გამოდი, თორე დაგიჭერს. აუ, მოგიყან ჯიგარი რა. აღარ მინდა, ნერვები აღარა მაქვს. მეგობრებო, თანდერმა წამიღო ტვინი, მეგობრებო, დღეს აქ დავასრულებთ ვიდეოს. ვაფშე იგიღებდი რა გარი. და დაელაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. იმენა თანდერმა 15 ჯერ დამარტყა, ტო..